Telekompaniya imetan dakavshirebit Badri Patarkatichulis ojaqsa da tsina khelisuflebas shoris gaformebul dokuments Griffith Saidumlo moixsna. Shetakhmeba 2011 tslis 6 ivlis daido, romlitas Patarkatichulebis ojaqs daubrunda mtatsmindis parki da qopili Rustavis metalurguli karkhnis mtliani khoneba. Dokumentis tanakhmat sakhmtsipos uari unda etkva Maudis fabrikis khonebaze sainvestitsio valdebulebebi ki shesabamisi shepesesis unda gadaitsa. Sanatlot biznesmenits ojaqs imetan dakavshirebit საარბიტრაჟო დავა უნდა შეეწყვიტა. როგორც იუსტიციის მინისტრმა დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, წინა ხელისუფლებამ პატარკაციშვილების ოჯახთან გარიგება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც მიხვდა, რომ ოჯახს საკუთარი ინტერესების დაცვა სამართლებრივი წესით შეეძლო. ქალბატონი ინა გუდავაძე და ოჯახი მიზნად ისახავდნენ ტელეიმედის დაბრუნებას და თბილისის მუნიციპალიტეტსა და შპს ლინკ შორის ფაწმინდის პარკთან დაკავშირებული ჯარის ხელშეკრულების აღდგენას. ან 400 მილიონი დოლარი ზიანის ანაზღაურებას იმ ბიზნეს ინტერესების დარღვევისათვის, საინვესტიციო ვალდებულებების უარყოფისთვის და ზოგადად ინვესტორის წინააღმდეგ ნაწარმოებით ბრძოლიდან გამომდინარე ზიანის ანაზღაურებისთვის, რისი მსხვერპლიც გახდა ბატონი ბადრი პატარკაციშვილი. იმიტომ რომ წინა ხელისუფლებამ შეხედა, რომ მეორე მხარეს იდგა ბიზნესი, რომელსაც სამართლებრივი წესით საკუთარი ინტერესის დაცვა შეეძლო, დაიწყო მოლაპარაკება ოჯახთან. წინა ხელისუფლებასთან პატარკაციშვილების მხრიდან გარიგებაზე წასვლის მოტივები დღეს ოჯახის ადვოკატმა განმარტა. მან წინა ხელისუფლებასთან გაფორმებული მემორანდუმის დიდი ნაწილის შეუსრულებლობაზე ცისაუბრა. ხელისუფლების დიდი ნაწილი აღსრულდა. ოჯახი პირველ ყოვლისა მოტივაცია ოჯახის მემორანდუმის გაფორმების გახდა ის, რომ მოთხოვნა მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი ხდებოდა პარიზის არბიტრაჟის ფარგლებში 400 მილიონის კომპენსაციის დაკისრება ოჯახის სასარგებლო საქართველოს სახელმწიფოსთვის. ტელევიზიის დაბრუნება, მთაწმინდის დაბრუნება ინფორმით, რაფორმითაც მანამდე ოჯახი ამას ფლობდა, თეორიულად შეუძლებელი იყო. ამის გათვალისწინებით ოჯახი წავიდა გარიგებაზე, თუმცა ამ მორიგების ძალიან ბევრი პირობა აღსრულებულა. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ ბადრი პატარკაციშვილის ოჯახსა და სახელმწიფოს შორის გაფორმებულ ხელშეკრულებებში უკანონო და უჩვეულო არაფერია. ყოფილი სახელმწიფო პარტია ამ თემაზე იუსტიციის სამინისტროში გაკეთებულ განცხადებას სპეკულაციად მიიჩნევს და აცხადებს, რომ ხელისუფლება ცდილობს სხვადასხვა მიმართულებით საკუთარი უუნარობა გადაფაროს. ხელისუფლებას ამჯერადაც სურს გადაფაროს თავისი სრული უნარობა სხვადასხვა მიმართულებით, რაღაცა საქმეებით. ამჯერად მან გამოიყენა ეს საქმე, რომელიც ჩემს აზრით არ არის განსაკუთრებული, ეს არის ჩვეულებრივი მორიგება სახელმწიფოსა და კერძო პირებს შორის, სადაც ხდება გადაცემა გარკვეული ქონების. არავით არის განსაკუთრებული აქ არ არის, საერთოდ საკურველია, რატომ ხდება ეს ამ თემის აჟიტირება. ეს არის კიდევ ერთხელ მაგალითი იმისა, რომ ხდება პოლიტიკური სპეკულაცია ნაციონალურ მოძრაობის წინააღმდეგ და კიმშაცს რომ მოხდეს ნაციონალურ მოძრაობისთვის, ასე ვთქვათ, საქმიანობის შეზღუდვა და მასზე დაწოლა, მეტი არაფერი აქ არ არის. ტელეკომპანია იმედთან დაკავშირებით გასაჯაროვებულ დოკუმენტზე დღეს მართალ კოალიციაში საუბრობდნენ. ეკაპესელიას თქმით, საქმის სერიოზულობიდან გამომდინარე, გადაწყვეტლებების მიღება მაღალი თანადოობის პირების გარეშე არ მოხდებოდა, რასაც მისი თქმით სისტემური დანაშაულთან მიმყავართ. როგორ წესი მსგავსი რამ არ ხდებოდა პირველ პირთან და პირველ პირებთან შეთანხმების გარეშე. და თუ გავითვალისწინებთ, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში იმედთან დაკავშირებით მონაწილე აი ამ შეთანხმების ბჭყალებში არის არაერთი სტრუქტურა, ოფიციალური სახელმწიფო დაწესებულება, რასაკვირველია, მე მაქვს შინაგანი რწმენა, რომ ეს ყველაფერი რასაკვირველია იცოდა ქვეყნის პირველმა პირმაც. თავად ბადრი პატარკაციშვილის ოჯახის წევრებმა ტელეკომპანია იმედის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებსა და წინა ხელისუფლებასთან გაფორმებულ ხელშეკრულებაზე საუბარი დღეს არ ისურვეს.